Горши ახალგაზრდული ფესტივალი იმართება Горის თეატრის სკვერში. Სხვადასხვა სახის თემატური, შემეცნებითი და გასართობი აქტივობა. Ადგილობრივი მაყურებლების ნამუშევრების გამოფენა გაყიდვა იმართება. Ფესტივალში მუნიციპალიტეტში მცხოვრები ახალგაზრდები მონაწილეობენ. Პროექტის მიზანი საზოგადოებრივ ცხოვრებაში ახალგაზრდების ჩართულობის გაზრდა და ახალგაზრდული ინიციატივების ხელშეწყობა. Ფესტივალი ქართული ოცნების Горის ახალგაზრდული ორგანიზაციის ინიციატივითა და მხარდაჭერით იმართება. Ქართული ოცნების Горის ახალგაზრდული ორგანიზაციის ინიციატივით და მხარდაჭერით ვახორციელებთ პროექტს, რომლის მიზანია ახალგაზრდა ხელოვანების ნამუშევრების და ხელნაკეთი ნივთების გამოფენა და ხელოვანების პოპულარიზაცია. Ასევე ღონისძიება მოიცავს სხვადასხვა ახალგაზრდულ ღონისძიებებს, ახალგაზრდულ აქტივობებს და მინდა მადლობა გადაუხადო ყველა მოსულ სტუმარს და ყველა მონაწილეს. Მიიღო მონაწილეობა USAID-ის პროექტში და დამაფინანსეთ 11000 ლარით. Ამის გამო გადავწყვით დამეწყო ჩემი წარმოება. Წელს უკვე გავხსენი საწარმო, მცირე საწარმოა. Გვამზადებს სხვადასხვა სახის წნილებს, მათ შორის ისეთ წნილებს, რომელსაც ჯერჯერობით ანალოგი არ აქვს ქართულ ბაზარზე.